ბათუმისა და ადლიის სანაპიროზე ცურვა ჯანმრთელობისთვის საშიშია-ამ განცხადებას ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი ავრცელებს. ნიკოლოზ მჟავანაძის თქმით, აცოციაცია ფლორა და ფაუნამ შავი, ზღვის, წყლის, ხარისხი შეისწავლა. კვლევის შედეგად კი დადგინდა, რომ აღებული სინჯები დასაშვებ კონცენტრაციებს ბევრად აღემატება. მიზეზი შავ ზღვაში კანალიზაციის წყლის ჩადინება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ინფორმაციით, 2007 წელს ხელისუფლებამ ადლიის გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა დაიწყო და 120 მილიონი ევროც დახარჯა. თუმცა ნაგებობა თავის ფუნქციას მაინც ვერ ასრულებს. კანალიზაციის მთელი სისტემა ჩაედინება ბათუმში და შარშან ბათუმში სამანტყოფოების ავსე იყო ინფექციური და პარაზიტული დაავადებების მქონე ადამიანებით და დღესაც ჩვენ იგივე სურათი გვექნება. საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მოსახლეობა საქმის კურსში იქნა ჩაყენებული.